ნელი თარგამაძის მანქანის აფეთქების საქმეზე ახალი დეტალები ცნობილი ორშაბათს გახდება. ამის შესახებ განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრმა გააკეთა. გიორგი მღებრიშვილის თქმით, ის უწყებაში საგანგებო ბრიფინგს გამართავს. შეგახსენებთ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ყოფილი პირიმზის მიმდებარე ტერიტორიაზე გივი თარგამაძის ავტომობილის აფეთქების ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 19-19 მუხლით დაიწყო, რაც დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილ განზრახ მკვლელობის მცდელობას გულისხმობს. Საქმე გახსნილია და დანარჩენს დაელოდეთ ცოტა ხანი აღვიჭუროთ მოთმინებით.